ამ ყოველას YouTube-ზე. ზუდი იმენა წრეჩი, ძალიან ემოციური მომენტი მქონდა და მაგით მოთორეს ახტუბანებული. დავითხეთ 7:24 მზად ხართ? დავიდა. უი, სანამ დავიწყებ? სანამ დავიწყებ? უცებ რაღაცა მინდა თქვა რა უეჭველი. კაროჩე, მოლოდინი მაგ ძალიან დიდი უნდა მუშავიყო. ისე მგონია რომ რაღაცა 3 წელია ველოდები არა დაამბიჭებზე, ვიცი დაახლოებით 1 თვეა მე მგონი. თუ 2 კვირაა. რაღაც ეგრე. მაგრამ შემილი არ აღნიშნო ის? არ შემილი უბრალოდ აღნიშნო ის თუ რამდენად დიდია მოლოდინი? ალბათ იმიტომ რომ ყველა ჰაიპებდა კაროჩე ამის მომავალ მუსიკებს და ჰაიპმაც მესამე ყოლია. არ ვიცი სუეჩი. მაგრამ მე ვიცი რომ მოლოდინი დიდია. და იმედია მოლოდინი არ გამიწრუდება. და თუ მოლოდინი მიწრუდება, მუღამში მეჯმება. და როცამში მუღამში მეჯმება, ვცდილობ რომ მე ყველა სხვასაც ჩაუძვა. შემთხვევით პროსტა ძალით არ გამომდის. კეთა, შემთხვევით გამომდის, ეგ ძალით არ მინდა რომ. ანუ ნეგატიურ ენერგიას ვაუცელებ როგორც პოზიტიურს, მე ეგეთი ნიჭი მაქვს. ასე რომ დავიწყოთ ამის დედაც, დავიდა. აა! ანაკონდა! ეს მუსიკა მე გონი ვიცი, პროსტა კლიპი არა მაგრამ ნახე. აი მე გონი ვიცი ეს მუსიკა. ეს მაგარაკლე მუსიკა მონებისა ასაჩეული. Periam Paradises. Ho, Periam Paradises. Ho, Periam Paradises. Ho, Periam Paradises. Jedi ar nisanse ko khobi moste. Satam khabe pankars. Presenza khitai. Es kurs kamo shmeni dima. Periam Paradises. Satam khabe pankars. Presenza khitai. Torres te marrascaus shopme kuchepshi darbis khamura asfaltis efekt patkhun pir haltis imena achis tu atebi mikho achis mikho amis mikaus imena do teba datunda kucha chuenia kucha shupa bitam baustan da si brandia gtrg number 1 is the dopey word in blue for the font out tan kuni chemas khageli za ma fantan kai ari kai kai ari khame trasa sveli chemi zvakatebi gogo nebi da nasha dveli tilam de mi vigame qela peri rasa sveli da mere ეს ტიპი პატოსთან არის ხო? ხო ეგა ბიჭო. პატოსი მღერაშო იყო ხო ეგა? პროსტა რო ვიცოდე რა? უცებ, ანუ საქმის კურსში ჩამახენოთ. ნელი მაგრამ დენი არია გასათვლელი თან გასაგი დაჭერე გასაგები ხარ. ვისრისა ვისა ვისრისა ბომბებს. მაყუთი მაიტა მაყუთი წამებ გონდეს. პერიამ ფერდაისი. ეულა. ხოდე და ტიია ჯიჯი შედეგია ფატალიტი თეთრი რომ დაიდგა გაზე ბრაზა მიდი მალე მიდი პოლიცია მილიცია წინწინები მუქი ხამე შენკი თუ არ დაგეზარა მიდი კორპუსები თვალე ხოდა ბიძზე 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 განსხვავებული სტილია ვიდრე პირველი მუსიკალურად არ მე რომელიც მოვიდა მე თორმი ხაეში თავი მგონია გაგზე მე წარმო წონე მიზანი ეგრევე შოუ კლასე მას შოუ კლასე მას ასიანი ფაიზახი ბოლომდე დუხი და გაზი სუპერ დაპირ გავიზახი საცხენა შური და ბრაზ ისე ვარ უყურეთ ფასეს სადგან ვიცი დროის ფასი ჩვენ ვიცით რომ შენი ციე არ მოგიწმენია მსგავს რაზე გონკავები დასოლს აქამე ვახურებ ფასეს სოსეთ ფასეს ასიარი ეს ფასი დაშლის დარბაზზე ცოტა ტრიაქსა და სასმოს განთია დიგავს და ფასეს ფასი ჩემს მას გადავეცი და ყველას ლიწაფი ლეგენდა ზუკა სადაა ნო ვერ დამინახო არა კანკალა პანთეონის პირიტარი ჩვენი მანქანა გაეძრო გაეძრო ზუკა გარგადარ მეორ დაბთავი და ქუჩაში ხამით მეუნდა და ფრენკის დაბიტანზე და ზაბით მანქანაში მე საითა გეზი რა გაჩეშინებული ხარ ბიჭო მართლა კი არ გესვი because we am hype და და მუღამე პამკარს და სენსა ხიტაი და სტორე თემა რასკაუს because we am hype და და მუღამე პამკარს და სენსა ხიტაი რამე უცე პატარა პაუზა ხახო ძალიან უცე ბოდიშო გაწყვეტინებთ ხო აი ეგ აი მირზომ რას დატერა ჩაჩი რა ერთ-ერთ მომენტში ამბობს პანთეონის შუბივითო თუ რაღაცა ეგეთი თუ პანთეონის შუბიო თუ რაღაცა ეგეთი რა და ანუ ზუკა თამაშობს League of Legends-ს პანთეონი ევასება ძალიან ეგ მინდოდა მეთქვა ეგ უეჭველი წვეჭი თუ ვინმე ვერ მიხვდა რაცა ან რაღაცა ეგეთი კარჩე მაინც ვიტყვი რა ამბიციას ამბიციას ნიჭიერი ორი ერთმანეთზე ჩქარი და CGLG ფიერი გადახვრიდეთ ყველა სცენა ამიტომ ავუბით ხარი გადახვრიდა ყველა ქუჩა გადახვრიდა ავტობანი მან საღოლს მაუწვეთში პირველ რიგში ეგ უნდა ვთქვა იმენა
Bicho, am tipebshi ram optels, kida kitkhra, utsebi mine aukhsna ra garoche. Tu ime verkhdeba ro ram umtsons tsvechi. Zogi sheba uqurebs gemounebashi verkhdeba, magram tsvechi ai chemi siemouneba ra ari piradi. Ragod rodesats ragats ari gaketebuli. Am gaketebul setqoba natsvalebi. Khdebit? Natsvaleb sak tsan, magas sak tsan didi mishnoba, tsalian. Da production level-i ari kargi, kho motvit sasiamono saqurebi da. Da ik ari zan magari chemtvis piradat, ai zan imenam siamoneb tsvechi qureba, sagul imen ambichebs gmers tsavar, sagul. Mara ai markla zan sagul ai tsvechi vitsi tsivis ar vitsi rogor tkva imena. Ai titon ai bichebi titon khotelen musikas, me igrebits qolo shentkhvashi. Mara ai klipis ideaze mits mushaobs, vizuali visia, kho motvimen ai kamera placementebi rogor ari. Ai tsvechi martla ai zan sasiamono ari. Sheleba ragats ekha top level-zi ari iqos ekha rogor tsai tkvaze. Ხო ხდებით აი ძალიან საუკეთესო არის მსოფლიოში, მაგრამ მართლა ძალიან მაღალი level-ი არის. საქართველოში ესეთი მაღალი level-ი მე არ მინახავს და ეხა თუ არსებობს, არ ვიცი ნახდათ. მართლა იმენა, ბრავო იმენა. საღო ბიჭებო იმენა თუჭი, როგორც ყოველთვის მაგ განუმეორებელი იყო იმენა. ყველაზე მეტად მაინც ზუკა შემოსვლა და მევასა იმენა. თუ არსები top stop-ენას ზუკა ქვია რომ რამე. რამდენიმეჯერ მაგ ზუკასთან ლაპარაკები და ყოველთვის იმენა ერთი მეორეზე კარგს დაბეჭდილებას და ოებს წვეჩი იმენა. ყველაზე მეტად ვინც მევასება არის მაქსასტავში არის წვეჩი. აჩი მე პირადად, აი ჩემს თუ განინტერესებთ. ვაჩე და ზუკა. ჩემს ექსამი ყველაზე მაგარი არის. ანუ არანაირი დისრესპექტი სხვებს, პროსტა მე ექსამი მომწონს ყველაზე მეტად იმენა. გინთხმის ტემპრი, აი განსაკუთრებით აჩი იმენა. თვითონ ანუ ტიპის ეგეთი არის, ტიპაში რო აი გისურდება ხომ მოწვის სმენა, სიტუაციას უხდება და კაცი ძალიან მომწონს იმენა. ვიზუალები როგორ საქვს დაჭერილი, როგორი უნდა იყოს რეპერი, მაგას კარგა წარმოადგენენ იმენა რა. აი საქართველოში რაც არ მევასება რეპერებს ახაცა წრიპინახმებით რო ბაზრო, ბეტი, ეტი, გადმოვაგდე ჩემი ერაღი, ტკაპან ვერიშველო, დაგაჭედე, დაგჭერი, ოუ და ეგეთი ხმით რო ბაზრობენ, მინდა უთხა ვიღაცას რომ დაიჯვირა გამღერებს სოცრეჭი რა. და ამათ იმენა ხმის ტემბრი, ყველაფერი ძალიან კარგად დაჭერილი, ასე რომ ჩემთვის იმენა ეს ბიჭები წვეჭი ორი ქართული რეპერების ჯგუფი ვინც ხავს და ერთი არის 10-დან 10 ჩემთვის არის ძმაო როგორც ყოველთვის ესენი და ფულა. ბრავო იმენა, ბრავო. მართლა ძალიან სიამოვნებს ატიპების მოსმენა თუ შეიძლება ყურება იმენა. იმიტომ რომ ეთყობა ნაწვალები რაც ყოველთვის სასიამოვნოა სანახავად ჩემთვის პირადად. ასე რომ არის, თქვენი არის თქვენი.